Opel Alta Meurneobis, Institute Stantrams Anabis, Samsa Horistanam Shovlo Mahebis, Mutra Tilidan Dietskas, Tasos Abulishanobis, Restauratias, Shepeser, all the sister with its Samson of Compania Vargoas Rulabs. Tunsa territory is a Rams Anabis, Samsa Horiz Mushaops, Jaujo, this damsel, the Dasson Bellis, Gorit Dress, Jerzo Sakutrabada, Akmukola Tape, Shesrisuklebas, Aharats Levin. Ჯავჯავაძის გამზირზე დასასვენებელი სკვერი დღეს შემოღობილია და გარედან ბოქლომიადებს. შემოკავებულ ტერიტორიაზე გამწვანები სამსახურის თანამშრომლები დილიდან მუშაობენ. Კაცო, თუ შეგიძლია მითხარი, რატომ არ დაკეტი და რატო არ გვაქვს შესაძლებლობა ტერიტორიაზე? რა თქმა უნდა, ცუდი ახლა მე აქ დავიბადე და აქ გავიზარდე და ძალიან კარგი ბაღი იყო აქ, ყოველთვი შემოვდიოდით ხოლმე. Opel Alta Meurneobis Institute-ze gamokruli Abram igonishnebs rom ak saremonto samushaoebs SHPS-e Kolosi asrulebs da momovalshi shenoba savajro tsentrad gadaikteba. Sazogadoebis natsilis azrit miuxedevad imisa rom shenoba gasqvisebulia territoriaze kheebis mochrit meria kanons argos. Ერთ-ერთი უმთავრესი მიზეზი სიმსივნურ დაავადების მაჩვენებლის მატებისა ქალაქში არის სწორედ ბაღბარკების შეხვა ისეთი მოვლენები, როგორც ამ შემთხვევაში არის სახეზე, ვაკეში, ჭავჭავაძის გამზირზე და ყველაზე ცინიკურია, როცა გამწვანების სამსახური არის უშუალოდ დაკავებული თბილისის ბაღბარკების გაჩეხვითა და ხეების განადგურებით. Დედაქალაქის მერის მოადგილე სატელეფონო ინტერვიუში გვეუბნება, რომ ჭავჭავაძეზე ხეების ჭრის შესახებ არაფერი იცის და ინფორმაციის გადამოწმებას გვპირდება. მოგვიანებით კი ამ ინფორმაციას გვაწვდის. Გამოხშევა ხდება გადაბრელვა, რომ განაცება რაღაცები გამოსწრეს. ჭავჭავაძის გამზირიდან თბილისის მერიის გამწვანების სამსახურმა მოჭრილი ხეების გატანა უკვე დაიწყო.